Webhistorie sunt ipatara oplisului de Harry Potteri, sori dam, snobili, nazar, mobi, bis praze, bigahta, geoselis, reclamis, tavari tema. Eștept ma video, golmaki, internet, mom, morebleși, azrta, schoada, schobaga, moizuia. Sau baria situa, ocne bazi, romelic, companii, video, gol, și ega, moge nebuli. Aristoara, geoselis, video, goli, iribi, politicuri, reclamis, matarebeli, dar aspicrobe, namaze, PR, tehnologie, bis specialistebe. Dai mahsore, ocne bebeși, arunda, gada, sahde, te-ți horeba, arunda, dai uitco. John Rowling's Harry Potter-ის ამფრაზიტი წება ჩეუსელის რეკლამა, რომელზეც ვრცელი სტატია Netgazet-მა გამოაქვეყნა. აგრეთვე ფიფქი 0.55 ზიეზი. სტატიაში საუბარია საზოგადოების მოსაზრებაზე, რომლის მიხედვითაც ჩეუსელის ვიდეო რგოლი მართველი პარტიის რეკლამასა და ქართული ოცნების დისკრედიტაციას ემსახურება. არ არის ეს არანაირი პოლიტიკური მესეჯის მატარებელი და მას ძალიან მარტივი მიზეზია, იმიტომ რომ კომპანია GSL არის GSM ოპერატორი და მას არანაირი უფლება არ აქვს და არანაირი სურვილი და არანაირი სტრატეგია რომ პოლიტიკური მესეჯები მიაწოდოს საზოგადოებას. ვიდეო რგოლის სარეკლამო კლიპების სერიის ნაწილია, რომელიც სოციალურ ქსელებში რამდენიმე დღის წინ გაჩნდა. ფსიქოლოგებს მიაჩნიათ, რომ დღევანდელი საზოგადოება ზედმეტად პოლიტიზირებულია. Როდესაც პოლიტიკურ პარტიას აქვს ეს იმიჯი და დღეს ასეთი გახლავთ ხელისუფლების ნაციონალური მოძრაობა, რომ მისთვის დეტალები არ არსებობს და ის ყველა დეტალს გამოიყენებს პოლიტიკური აი ამ მიზნის მისაღწევად, მაშინ არის რო გულისხმობენ, რომ ის რაღაც ელემენტები, დეტალები კი არა არის გამიზნული ამომრჩევლისათვის. PR ტექნოლოგიების სპეციალისტები კი ირიბი პოლიტიკური რეკლამის მასიური გამოყენების მსოფლიო ტენდენციებზე საუბრობენ. Arăvind cu astru, an televizia, an meținere, an heluv nebari, se dam uchi de bel, dar că pe jos de merti sau cu neji, cu el meu țăian, mă colebuli, că la peritul, ba, s-a zgoat de băsta, ori tertovi spțoli su el. Matșori spune brivia, ciole brivi, business companie, obi, tromeli, smangalita, ce e zleba, să tot cot, i ho sa matuim, poziții, scardam ce rebi, da, iriba, dar nu scam hotot. Ceuselis video gole, biseria, gergero, bit, holod internet, si uțe și gauțelda. Sa televiziu eterși, că eu cum am avut alegurile din Antaustebar.